რამდენი ენაც იცი, იმდენი ადამიანი ხარ. ეს ქართული გამოთქმა ძალიან მიყვარს რა. ანუ იაპონურად რო ვლაპარაკობ, უფრო იაპონელად ვარ, ასე რომ ვთქვათ, ქართულად რო ვსაუბრობ, ასე ვარ. ესპანურად რო ესაც ვლაპარაკობ, უფრო მუხიარად ვგრძნობ თავს, გახსნილად, ასე რომ ვთქვათ. ფრანგულად რო ვლაპარაკობ, je suis peut-être plus romantique, peut-être. Non, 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 pas du tout, désolé. მაგრამ ყოველ შემთხვევაში, რაც უფრო მეტ ენას ვსწავლობ, უფრო მეტად ჩემი მსოფლიოხედვებაც ფართობდება. ასე ვგრძნობ თავს ზუსტად რა. და მივხვდი რომ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ახალ ხალხთან კომუნიკაცია, ახალი კულტურის გაცნობა, ახალი ცოდნისა და გამოცდილების მიღება ცხოვრებაში. და პარალელურად მნიშვნელოვანია დავიცვა, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ენების სწავლა ძალიან რთულია, კარგად ვიტანჯები ყოველდღიურად, მაგრამ ანუ ეს პროცესი, ასე რომ ვთქვათ, ამდიდრებს ჩემს ცხოვრებას და ამიტომ მიყვარს ენების სწავლა.